თვიდან ერთი თვის მანძილზე ტარდება ტრენინგები, ლექციები. ჩამოსულები არიან სპორტის უნივერსიტეტიდან ლექტორები, პროფესორები. ძალიან საინტერესო თემებზე გვქონდა საუბარი და ძალიან გამოგვადგება არა მარტო მე, არამედ აი ამ ჩვენ სპორტ სკოლაში ყველა მწვრთნელს ეს ლექციები, ეს ტრენინგები და საომავლოდ ძალიან დიდ წარმატებას მივაღწევთ თუ გავითვალისწინებთ ყველა იმ საკითხებს, რაზეც გვქონდა საუბარი. ძალიან მოხარული ვარ სპორტის უნივერსიტეტის იმ აქტივობაზე, რასაც აკეთებს სპორტის წალკაში. ჩვენთვის მნიშვნელოვანია მწვრთნელებისთვის გავიაროთ ყველა ის საჭირო საგანი, რომელიც აღიქვავს მნიშვნელოვან დეტალებს, რასაც აკვირვებს ბავშვის აღზრდა. სპორტის უნივერსიტეტის ორგანიზებით ჩვენთან წალკაში ერთი თვის განმავლობაში ტარდებოდა ლექციები, ასევე გავიარეთ პრაქტიკებიც. განათლებაც მივიღეთ, ასე ვთქვათ, სპორტული კუთხით. ჩვენთვის ძალიან სასარგებლო და ნაყოფიერი ტრენინგი გამოვიდა. სპორტის უნივერსიტეტის კვალიფიკაციის ამაღლებისა და გადამზადების ცენტრის ორგანიზებით წალკის მუნიციპალიტეტში ჩატარდა სამკვირიანი მწვრთნელთა პროფესიული უნარების განვითარების ტრენინგი. ჩვენი მიზანია რეგიონებში ხელი შეუწყოთ სპორტის განვითარებას და ამისათვის სულ ვართ ჩაბმულები ამ საქმეში. გულწრფელ მადლობას ვუხდი სპორტის უნივერსიტეტს იმ თანამდგომის და მხარდაჭერისათვის, რომელიც ასეთი მნიშვნელოვანი იყო ჩვენი საქმიანობისთვის.